Მე ვარ გვანცა ჯიშკარიანი და გარდა იმისა, რომ ვარ ხელოვანი, მაქვს ორი გალერეა. Профессорი ვარ არქიტექტორი. Და მუშაობდი კიდევაც აკადემიის დამთავრების შემდეგ მუშაობდი რამოდენიმე წელი ინტერიერის დიზაინერად. კრეატიული სამუშაო არის, მაგრამ ამავდროულად არ ითხოვენ ამას შენგან. Და მასა შემოქმედებითობას გამოცდილი შემოქმედებითი სამუშაო ცოტა აბსურდია და მირჩევნია სხვა აბსურდში ვიღო. მთელი ცხოვრება მგონი არ ვიცი რანაირად არ ვაკეთო ის, რასაც ვაკეთებ. არ ვატარებ ბევრ დროს ამ ბოლო დროს საქართველოში და როცა ჩამოვდივარ, სულ ან გამოფენა, ან მომავალი გამოფენა და ძირითადად ჩემი დანიშნულების წერტილები საქართველოში და თბილისში არის ხოლმე ელიავა. რაღაც მასეთი სამუშაო ბაზრები, სადაც მასალას ყიდულობ, სადაც ვაკეთებ რაღაცებს და ნუ გალერეები. როცა საქართველოში ვარ, ვარ ყველგან. ძალიან ბევრს დავდივარ, იმიტომ რომ ყველაფერს მაქედან ვიღებ. ენერგიას, რაღაც ბედნიერებას, ინსპირაციას, ნუ ყველაფერს. ხშირად ხდება ხოლმე, რომ უყურებ, რომ დავდებ ჩემს პორტფოლიოს და გადავხედავ, არ არის ისე, რომ რაღაც ერთი ხაზი მიყვება რა, რაც ძალიან ბევრ ხელოვანს აქვს, რომ რაღაც ერთ რაღაცას აკეთებენ და ძამაგრა აკეთებენ, ან შეიძლება არც აკეთებენ ძამაგრა, მაგრამ ეგ არის რა, რო შეხედავ, ხელწერა ეგ არის. მგონია, რომ კი აქვს ჩემს ნამუშევრებს აუცილებლად აქვს ხელწერა, მაგრამ აი ტექნიკურად, ანუ ერთი და იგივე მასალაში, ერთი და იგივე თემაზე თუნდაც მუშაობა, ჩემთვის ძალიან მოსაწყენია, იმიტომ რომ არ შემიძლია თუ რაღაც ვაკეთებ ის რაღაცა მორჩა და მე მაინტერესებს სხვა გავაკეთო. შეიძლება იმიტომ რომ არ ვარ დიდი ხანი ხელოვნებაში და მინდა რომ რაღაც ბევრი რამე გამოცადო. ბოლო გამოფენა რომელიც ახლა არის Project Artbeat-ში არის ნაწილი სამი გამოფენისა რომელიც ერთდროულად მიმდინარეობს მეორეც თბილისში და მესამე იტალიაში და სამივე არის ჩემიც და სხვადასხვა ახალი ტექნიკით თუნდაც აი ხეზე ჭრა, მოზაიკა, ნახატი რომელიც რავი უკვე 10 წელია მე მგონი არსად არ მიჩვენები ადამიანი მგონი არც დამიხატავს. არის ერთ თემაზე გაკეთებული, რომელიც არის ყველაზე მაგარი ვიზუალური მოვლენა, რაც მოხდა საქართველოში ჩემთვის. ყოველ შემთხვევაში ბოლო წლების განმავლობაში ესა როგორ დადის ხე ზღვაში, ანუ როგორ აი ფეხზე დგას და ნავზე მყოფი მიდის. აი ყველანაირი კონტექსტი რო გამოაცალო, აი მარტო რო აიღო გამოსახულება, რომ გზა შედის ზღვაში და ამაზე გადადის ხე, რომელიც არის და სადღაც მიდის. სადაც უნდა, აი ეს არის მე მგონი თანამედროვე მითოლოგია, რომელიც მითოლოგიაც არ არის რეალობა, მაგრამ მითოლოგიის ელფერი უფრო აქვს ვიდრე რეალობის. აშორებენ ქალაქს რა, ანუ აძრობენ, იმიტომ რომ არ ვიცი რატო. მაგრამ ახლა ვეცადე რომ დავიბრუნებინა ოღონდ სხვანაირად რა, უფრო რაღაც ხანაირი ფერი აქვს რა, რაც ხატ გავაკეთე ჩემი აზრით. ხატი არის ის, რასაც ხედავ, ანუ პირდაპირ რასაც ხედავ, ანუ თაზე დგას რაღაცა ღვთაებრივი არსება, რომელშიცაც ხელში უკავია ერთ ხელში ძალაუფლება, მეორეში ხე. ხოლო შეუძლია ასე გააკეთოს და შეიძლება ასე დატოვოს და აცალოს გაზდა. ისეთ ადგილას, სადაც ყოველთვის, ყოველდღე გავივლით და არა მარტო ჩვენ, არამედ აი ყველა ძალიან მინდოდა გალერეის გაკეთება. ეს არ არის პირველი გალერეა საქართველოში, მითუმეტეს არ არის მსოფლიოში, არსებობს window project-ი, რომელიც ჩვენამდე იყო ვიტრინებში, მაგრამ მიწისქვეშა გადასასვლელში საერთოდ მე მგონი პირველი არის. და აი ეგ კონტექსტი, ის კონტექსტი მინდოდა შემოქმნა, რომ არ არის საოცრებელი სადმე შეხვიდე, არ არის საოცრებელი, რომ მიწის ზევით იყო საერთოდ. აი უბრალოდ შეგეძლია სადმე რა მიწის ქვეშაში რაღაც დაძრობოდა, რაღაც სისულელს აკეთებდა და უცებ რაღაცა დაინახო. პატარა არის ესეთი პატარა, რომ უნდა ერქოს პატარა. პატარა გალერეაში რომ მოხვიდა, უნდა ჩამოხვიდე. აი ეს. აქ არის გალერეა და გვაქვს ბარბარა გალოს გამოფენა ამჯერად. არის დიდი მაგი და გაჭედილი ოთახში და ამ მაგიდაზე დევს სხვადასხვა ნივთები, რაღაც ყოველდღიური ნივთები, ნახატები, ისეთ ნივთები, რომელსაც რეალურად არანაირი სხვა კონცეპტუალური დატვირთვა არ აქვს, გარდა იმისა, რომ გამოიყენა ყოველდღიურად და ეს ნივთები დაკავშირებულია სქემატურად, რომელსაც ამ სქემის უკან დგას მხატვრის
რაც პერსონალური გამოცდილება, რომელიც დაკავშირებულია თითოეულ ნივთთან.